ჩემთვის როგორც მომღერლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პარტიაა ეს არის ვერდის არაჩვეულებრივი ოპერა ატილა და ოდაბელას პარტია საერთოდ სოპრანოსთვის ძალიან რთული პარტიაა ამ პარტიამდე ასე თქვა სოპრანოები მიდიან თავისი შემოქმედებით მე ვერდის საერთაშორისო ხმების კონკურსის საერთაშორისო კონკურსის გამარჯვებული ვარ ჯერ კიდევ 97 წელს ეს იტალიაში ტარდება ეს კონკურსი და ასე რომ ყოველთვის ვერდის ნაწარმოების შესრულება ჩემთვის სიამაყეა და აგრეთვე სიხარული. ეს სამყარო სცენის სამყარო ძალიან მრავალფეროვანია, ძალიან საინტერესოა და როცა ადამიანი დგას სცენაზე, ის სხვა სამყაროში გადადის, გადადის იმ რეალობაში, რაც სცენაზეა წარმოდგენილი. ატილა ისტორიული ოპერა გახლავთ ისტორიულ თემაზე, ისტორიულ მოტივებზე. ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ჩემი პარტია, ვთქვათ, ბევრი სამღერით არ გამოირჩევა, სახე მაინც უნდა შექმნა, უნდა შექმნა ის პიროვნება რეალურად აჩვენო მაყურებელს, რომელიც იმ ეპოქას წარმოადგენდა, ხო? ამ შემთხვევაში ეს არის პერსონაჟი ატილას ერთგული მონა, ბრიტანელი უნდინო. წელი შესრულდა, ესე იგი, რაც დაიდგა პირველად თბილისში ატილა. ხოლო ახალი დადგმა, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ და უყურებთ, დაიდგა 2008 წლის წინ 2008 წელს მარტში და სპეციალურად ხვდა ბედნიერება, რომ ის პრემიერაც მემღერა. მე, პატა ბურჭულაძეს, ბატონ პატა ბურჭულაძეს, მიშელ კრაიდერს და გია ონიანს და დარაჩენს, ესე იგი, საზაზმაი ფარაშვილი დირიჟორდა მაშინაც ორკესტრს. Ну ეს სპექტაკლი ჩვენ წავიღეთ ასე ვთქვათ საარემაში. ესტონეთში ძალიან დიდ ფესტივალზე და ძალიან დიდი წარმატება ხვდა წლად მაშინაც. მაშინაც ბატონმა პაატა და მე მივიღეთ, ნუ ირარატიანი იყო და გია მახარაძე და დირიჟორობდა ორკესტრ ჯამოკა მარჩანო. Ну, ძალიან ფეხბედნიერი სპექტაკლია. ამ სპექტაკლის სადაც წასული ვარ და ბიმღერია, ყოველთვის ახალ წარმატებული ყოფილა და ჯერა რომ ესა წარმატებული იქნება. Thank you.